საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრის გიორგი ამილახვარის გადაწყვეტილებით წამყვანი და მენტორი მასწავლებლის სტატუსის ასამაღლებელ უნარების გამოცდაზე რეგისტრაცია 2024 წლის დასაწყისამდე გადავადდა. ფოთის საგანმანათლებლო რესურსცენტრის უფროსის გოჯა ქორქიას განცხადებით, ეს საშიაფერხებს დაანონსებულ ვადებს და წამყვანი და მენტორ მასწავლებლებს 2024-2025 სასწავლო წლის დაწყებამდე მიეცემათ სტატუსის ამაღლების შესაძლებლობა. Როგორც მოიხსენება, ყოველწლიურად აბიტურიენტების ერთიანი ეროვნული გამოცდების პარალელურად ტარდება მასწავლებლობის მსურველთა საგნობრივი გამოცდა. წელსაც აბიტურიენტთა ერთიანი ეროვნული გამოცდების პარალელურად ჩატარდება მასწავლებელთა მსურველებისათვის სხვადასხვა საგანში საგნობრივი კომპეტენციის დამადასტურებელი გამოცდა, მაგრამ განათლებისა და მეცნიერების მინისტრის ბატონ გიორგი ამილახვარის გადაწყვეტილებით წამყვანი და მენტორი მასწავლებლის სტატუსის ასამაღლებელი უნარების გამოცდაზე რეგისტრაცია გადავადდა 2024 წლამდე. თუმცა ეს პროცესი არ შეაფერხებს დაანონსებულ ვადებს და 2024-2025 სასწავლო წლის დაწყებამდე მასწავლებლებს მიეცემათ სტატუსის ამაღლების შესაძლებლობები. აღნიშნული გადაწყვეტილება მიღებულ იქნა განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მიერ. ამ ეტაპზე მასწავლებლები პორტფოლიოების შეფასების ეტაპს გადიან, რომელიც დამატებით მისცემს სამინისტროს საშუალებას სწორად გაანალიზოს თითოეული მასწავლებლის საჭიროებები, რათა სამინისტროს ჰქონდეს მრავალმხრივი შესაძლებლობა პედაგოგთა ინტერესებიდან გამომდინარე განახორციელოს პედაგოგთა კარიერული წესი. რეგისტრაცია არ ჩატარებულა, თუმცა ჩატარდა მასწავლებლობის მსურველთა რეგისტრაცია საქართველოს მასშტაბით და სულ მასწავლებელთა მსურველი 16000-ზე მეტი აპლიკანტია, მათ შორის ფოკის საგამოცდო ცენტრში დაახლოებით 6000-ზე მეტი მასწავლებლობის მსურველი მიიღებს მონაწილეობას. აღსანიშნავია, რომ მიმდინარე ეტაპზე მასწავლებლები პორტფოლიოების შეფასების ეტაპს გადიან. ფოთიდან 600-მდე მასწავლებელია რეგისტრირებული.